Regionului მშვიდობა ეკონომიკური და სავაჭრო ურთიერთობების გაფართოება. Ირაკლი ღარიბაშვილი, ნიკოლ ფაშინიანს ერევანში შეხვდა საქართველოს მთავრობის მეთაურის ვიზიტისას საქართველოსა და სომხეთის მჭიდრო თანამშრომლობის საკითხები განიხილეს. Paralelურად გაიმართა რიგით მე-12 მთავრობათა შორის ეკონომიკური სხდომა. Ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით, ორ ქვეყანას შორის საკმაოდ პოზიტიური დინამიკაა. Მაგალითად, გასულ წელს სავაჭრო ბრუნვა გაიზარდა დაახლოებით 70%-ით და მილიარდ დოლარს გადააჭარბა. Ასევე ცნობილი გახდა, რომ საქართველოსა და სომხეთის რესპუბლიკას შორის უვიზო მიმოსვლა კიდევ უფრო გამარტივდა და მოქალაქეების საზღვარს ბიომეტრიული პირადობის მოწმობებით გადაკვეთენ. მაკაბულაძის სიუჟეტი. Სომხეთში დღეს ირაკლი ღარიბაშვილს და ქართულ დელეგაციას განსაკუთრებულად ეოდებოდნენ. აეროპორტში დახვედრის ცერემონიის შემდეგ ექსკორტი პრემიერ ფაშინიანის ადმინისტრაციის შენობისკენ გაემართა. საქართველოს პრემიერ-მინისტრს სომხეთის მთავრობის მეთაური პირადად დახვდა და პირისპირ შეხვედრაც გაიმართა. Სომხურ-ქართული ურთიერთობების კიდე უფრო გაღრმავებისთვის ორი ქვეყნის პრემიერ-მინისტრების მონაწილეობით რიგით მე-12 მთავრობათა შორის ეკონომიკური სხდომა გაიმართა. Მთავრობის მეთაურის ინფორმაციით გასულ წელს სავაჭრო ბრუნვა დაახლოებით 70%-ით გაიზარდა და მილიარდ დოლარს გადააჭარბა. Შესაბამისად, სომხეთი საქართველოსთვის გახდა რიგით მე-6 სავაჭრო პარტნიორი. განსახილველი საკითხების ჩამონათვალი საკმაოდ ბევრი იყო, თუმცა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელსაც დღეს ხელი ირაკლი ღარიბაშვილმა და ნიკო ფაშინიანმა მოაწერეს, საქართველოსა და სომხეთის რესპუბლიკას შორის მოქმედი უვიზო მიმოსვლის კიდევ უფრო გამარტივებას გულისხმობს. მოქალაქეების საზღვარს უკვე ბიომეტრიული პირადობის მოწმობით გადაკვეთენ. Კომისიის სხდომა ირაკლი ღარიბაშვილმა სომეხ კოლეგასთან ერთად გახსნა. Სიტყვით მიმართვისას კიდევ ერთხელ მოვისმინეთ, რომ წინ დიდი გეგმებია და შეთანხმებები, რომლებიც დღესდაიდო ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებს სხვა შინაარსს შესცენს. Დიდი მადლობა, ბატონო პრემიერ-მინისტრო. Ვიესალმებ თქვენს მთავრობას, კომისიის წევრებს. Დიდი პატივია ჩემთვის მიმყოფებოდე ერევანში და ჩემს კოლეგას და მეგობართან ერთად უხელმძღვანელოთ ეკონომიკური კომისიის მე-12 სხდომას. Პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ეკონომიკური თანამშრომლობის მთავრობათა შორისი კომისია მნიშვნელოვანი პლატფორმა არის ჩვენს ქვეყნებს შორის ეკონომიკური, სავაჭრო, სატრანსპორტო და კულტურული კავშირების გაძლიერებისთვის. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ მრავალსაუკუნოვანი კეთილმეზობლობა და ძმობა გვაქვს და ჩვენი დღევანდელი ცნობაც მედარწმუნებული ვარ, კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება ჩვენი ქვეყნების ეკონომიკური პროგრესის, ინოვაციების დანერგვის და წინსვლის კუთხით. Ამ ყველაფრის მიღწევა კი მხოლოდ რა თქმა უნდა, მშვიდობის და რეგიონალური სტაბილურობის პირობებში შესაძლებელი. ჩვენ საკმაოდ პოზიტიური დინამიკა გვაქვს მთავრობებს შორის. მინდა აღნიშნო სიამოვნებით, რომ იანვარ-ნოემბრის პერიოდში გასულ წელს სავაჭრო ბრუნვა გაიზარდა 70%-ით დაახლოებით გასულ წელს და მილიარდ დოლარს გადააჭარბა, რაც არის მართლაც მისასალმებელი შედეგი და სომხეთი საქართველოსთვის გახდა მე-6 სავაჭრო პარტნიორი. ტოპ ათეულში მე-6 სავაჭრო პოზიცია დაიკავა სომხეთმა, რა ჩვენ ძალიან გვახარებს. ამას გარდა მინდა ვთქვა, რომ ყველა მიმართულებით ჩვენ გვაქვს პოზიტიური დინამიკა, ზრდა, იქნება ეს ტურიზმი, გადაზიდვები, ტვირთბრუნვა, ყველა მიმართულებით არის გაზრდილი აღნიშნული მონაცემები. Мы ასევე მინდა აღნიშნო, ბატონო პრემიერ-მინისტრო და ძვირფას კომისიის წევრებო, რომ ჩვენი ხელისუფლება და ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ხალხი ვარ დაინტერესებული, რომ რეგიონში იყოს გრძელვადიანი მშვიდობა. Ამ მიზნით მე კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ გვაქვს ინიციატივა მშვიდობიანი სამეზობლო პლატფორმის ჩამოყალიბების შესახებ და რა თქმა უნდა, აქ მინდა აღნიშნო, რომ აღნიშნული ფორმატი არ ჩაანაცვლებს სხვა ფორმატებს და სხვა ინიციატივებს. Პირიქით ვფიქრობ, ეს დაეხმარება და კიდევ უფრო გააძლიერებს შესაძლებლობებს, რომ რეგიონში დამყარდეს ზელვადიანი მშვიდობა და სტაბილურობა. ვინაიდან კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ მშვიდობის და სტაბილურობის გარეშე შეუძლებელი მივახციოთ ძლიერ ეკონომიკურ, ზელვადიან ეკონომიკურ აღმასვლას და კეთილდღეობა ჩვენი ხალხების. Მე ასევე
მინდა მადლობა გადაუხადო ორივე ქვეყნის კომისიის წევრებს. Ძალიან ნაყოფიერი სამუშაო ჩატარდა ორივე მთავრობების მიერ. Კიდევ ერთხელ მინდა მოგესალმოთ ყველას გულით, მოგილოცოთ ახალი წელი და შობა, იცურო წარმატება, უსურო ჩვენს მეგობარ სომეხ ხალხს კეთილდღეობა. Premier-ministru პატივცემლო დამსწრეებო მოხარული ვარ ერევანში მივიღო ჩემი კოლეგა ირაკლი ღარიბაშვილი და მისი დელეგაცია სომხეთ-საქართველოს ეკონომიკური თანამშრომლობის საბჭოს მე-12 ხდომაში მონაწილეობის მისაღებად. Ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების მნიშვნელობაზე მეტყველებს ის ფაქტი, რომ პრემიერები თავმჯდომარეობენ დღევანდელ ხდომას. Ხანგრძლივი პაუზის შემდეგ 2019 წლიდან დღემდე უკვე სამი მთავრობათა შორის ის ხდომა ჩატარდა, რაც ჩვენს შორის ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავებას შეუწყობს ხელს. Ორივე მხარემ შევასრულეთ ყველა პირობა. დღევანდელი დღის წესრიგი ძალიან ფართოა და მოიცავს სხვადასხვა სფეროს: ტრანსპორტი, კომუნიკაციები, ტექნოლოგიები, ჯანდაცვა, სოფლის მეურნეობა და სხვა. დარწმუნებული ვარ, რომ სხდომის ფარგლებში მიღებული შეთანხმებები სომხურ-ქართულ ურთიერთობებს ახალ შინაარსს შესცენს. ბატონ პრემიერთან განვიხილავთ უსაფრთხოების და რეგიონალურ საკითხებს. მსგავს საკითხებში არის ურთიერთგაგება, რაც განპირობებულია ჩვენ ქვეყნებს შორის არსებული ურთიერთობებით. ნება მიბოძეთ წარმატება უსურვო ყველა შეთანხმების შესრულებას და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ურთიერთობებს მაღალ დონეზე ავიყვანთ. გავაღრმავებთ, რისთვისაც საჭიროა ყოველდღიური მზრუნველობა. Ბოლო წლებში, რომ ჩვენ ქვეყნებს შორის ურთიერთობები საკმაოდ მჭიდროა, თან არაერთი მიმართულებით ამის შესახებ ქართული დელეგაციის წევრებისგანაც მოუსმინეთ. ამ დოკუმენტის ხელმოწერის შემდეგ უკვე სომხეთის რესპუბლიკის მოქალაქეებს და საქართველოს მოქალაქეებს შეეძლებათ გამარტივებული ID ბარათებით გადაკვეთონ ორი ქვეყნის საზღვარი, რაც კიდევ უფრო შეუწყობს ხელს ორი ქვეყნის მოსახლეობის დაახლოებას და შეუწყობს ხელს ორ ქვეყანას შორის კიდევ უფრო გაღრმავდეს ხალხთა შორის ურთიერთობები. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის ეკონომიკური კომისიები ორ ქვეყანას შორის. საბოლოოდში განსაკუთრებით აქტიურია ჩვენ ქვეყნებს შორის ეკონომიკური კავშირები, მათ შორის სავაჭრო ბრუნვა მნიშვნელოვნად არის გაზრდილი და პირველი 11 თვის მონაცემებით შაშანდელი წლის სავაჭრო ბრუნვა მილიარდ დოლარს გადაცდა 70%-იანი ზრდა გაქვს. ასევე გაზრდილია და შეგვიძლია ვთქვათ, რომ აღდგენის დინამიკა შეინიშნება ტურისტული ნაკადების კუთხით. 700,000-მდე ვიზიტორი ყავდა ჩვენ სომხეთის რესპუბლიკიდან 2022 წელს. ჩვენ ვისაუბრეთ ასევე ენერგეტიკის სფეროში თანამშრომლობაზე, იმ პოტენციალზე და შესაძლებლობებზე, რომ ორივე ქვეყანამ შეიძლება აწარმოოს ელექტროენერგია. ასევე გამოვიყენოთ ის ახალი შესაძლებლობები, რომელიც საქართველოს უჩნდება ევროპასთან დაკავშირების კუთხით. ირაკლი ღარიბაშვილი სომეხ კოლეგასთან ვიზიტს ტვიტერის მეშვეობითაც გამოეხმაურა. Ნაყოფიერი შეხვედრა მქონდა სომხეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრთან ნიკოლ ფაშინიანთან, რომელიც ჩვენს ქვეყნებს შორის ეკონომიკური თანამშრომლობის მთავრობათა შორის კომისიის ფარგლებში გაიმართა. შეხვედრაზე განვიხილეთ რეგიონალური მშვიდობისკენ მიმართული ინიციატივები და ორმხრივი პროგრამები ეკონომიკური და სავაჭრო ურთიერთობების გაფართოების შესაძლებლობებთან ერთად. მთავრობის მეთაურის ორდღიანი სამუშაო ვიზიტი სომხეთის რესპუბლიკაში დღეს დაიწყო.